მაცხოვარი ჯვარზე არის ადამიანური ბუნებით. მაცხოვარი ჯვარზე მოკვდა ადამიანური ბუნებით. ამ სიტყვებსაც ამბობს ადამიანური ბუნებით. ადამ და ევა, როდესაც ედემიდან სამოთხიდან გამოაძევეს, ისინი ედემში იყვნენ სრულად. ნუ რას გვიროს ისინი იყვნენ სულითაც და სხეულითაც. ისინი სრულად შეიქმნენ. ახლა ამ წუთას ჩვენ როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, სულით მიდის, ნუ გააჩნია როგორ იცხოვრებს ან სასუფეველში და ან ჯოჯოხეთში და სხეულით მიდის მიწაში. და მაცხოვარმა უკვე თავისი კაცური ბუნება, ადამიანური ბუნება დააბრუნა ზეცაში. და მეორედ მოსვლის შემდგომ თითოეული ჩვენთაგანი ავდგებით ხორცში და სრული ვიქნებით სასუფეველში ან მართლა ყველა დაიფაროს ჯოჯოხეთში. აი, ამიტომ ამბობს ამ სიტყვებს, რომ მამაო, ხერთა შენთა შევავედრებ ჩემს სულს. აი, მანამდე ამბობს აი ასეთ სიტყვებს. ღმერთო ჩემო, რაისათვის დამიტევე მე. ანუ ამ შემთხვევაში ის კაცობრივი ბუნებით სრულად განეცდის ტკივირს, მიუხედავად იმისა, რომ ის არის სრული ღმერთი, მას არ გამოუყენებია ეს რაიმე იმ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, ანესთეზია გაეკეთებია და ტკივილების შემსუბუქებით. ის სრულად განეცდის ტკივილებს და ამ ტკივილების გამო, ასე ვთქვათ, ადამიანური ბუნება შეწუხებულია, შეძრწუნებულია და ასე ვთქვათ, წუხს იმაზე, რომ თავს გრძნობს მიტოვებულად. და ამბობს და ცოტა ასე ვთქვათ, საყვედურივით მიმართვის ტონითაც ღმერთო ჩემო, რაისათვის დამიტევე მე. ხოლო მეშვიდე სიტყვაში უკვე საოცრად ამბობს. მიმართავს სიყვარულით, მიმართავს როგორც მოსიყვარულე და მზრუნველ მამას. მამაო, ხელთა შენთა შევავედრებ სულსა ჩემს. და აქ ძალიან კარგია, რომ არის უშუალოდ სიტყვა ნახსენები სული. რადგან აი თუნდაც მამამაც როგორც თქვა, სექტანტები ამახინჯებენ და სოფლიო კრებები ამაზე გაიმართა და ამაზე იყო მსჯელობა მაცხოვრის დოგმატის შესახებ. რომ მაცხოვარი არის სრული ღმერთიც და სრული კაციც შეურევნელად და მაცხოვარს აქვს ღვთაებრივი ბუნება და ადამიანური ბუნება. ანუ მაცხოვარს აქვს სხეულით და სულით და ასევე აქვს ადამიანური ნებაც. და მაცხოვარი სხეულით იმ დროის განმავლობაში, რა დროსაც ის გარდაცვლილი იყო, სხეულით დევს ღვიმეში, საფლავში და სულით ჩადის ჯოჯოხეთში. და აი ამ სიტყვებით მამაო, ხელთა შენთა შევავედრებ სულსა ჩემს და ეს არის სრული სიყვარული, სრული მინდობა და მან კაცობრივი ბუნება დააბრუნა სასופველში მამაზე. აქ იმას დავავატებ კიდე მე ჩემს სიტყვებს ჩემეულად. მამაო, ხელთა შენთა შევავედრებ სულსა ჩემსა. აქ შენ რა ვარ თქვი? ანუ სრული მორჩილება არის მამამასაც იერის მიმართ. და როდესაც ადამიანი ამ ქვეყნიდან გადის, უმთავრესი სავედრებელი უნდა იყოს ის, რომ მამაო სულსა ჩემსა ხელთა შენთა შევავედრებ სულსა ჩემსა. რომ მამაზე ციერს მიაბარო შენი სული. ახლა ისმის კითხვა. მივაბარე მამაზე ციერს სული და ანუ დამთავრდა ეს სოფელი. მორჩ. ეს არის ეს ფრაზა ბოლოს რაც თქვი არის ურწმუნო ადამიანის ნათქვამი. რატო? კი არ დამთავრდა. იწყება ის, რისთვისაც გაგაჩინა ღმერთმას, თავიდან თავდაპირველად. რისთვისაც გაგაჩინა? ნეტარებაში, სამოთხეში, უკდავებაში, კუფლის წიაღში. შენ ხელს შევავედრებ სულსა ჩემსა, რატო? უბრალოდ ესა საჭირო და მითო? კი, ესე საჭირო, გასაგებია, მაგრამ ქმედება ხო მიზნის გარეშე არ არსებობს. ეს არის ნატურა, ოცნება, სურვილი, ყველა მორწმუნე ადამიანის ადამ და ევადან დაწყებული. როდესაც მათ დაკარგეს სამოთხო, მათი ფიქრი იყო უკვე დაბრუნება. ხელთა შენთა შევავედრებ სულსა ჩემსა. ეს იყო მათი ფიქრი. იქიდან მოყოლებული ყველა მამამთავარი, ყველა ვინც ელოდებოდა მესიას, მათი ფიქრი ეს იყო. ნებისმიერი ადამიანი, ვინც ღვთის მორჩილებით ცხოვრობს, მისი ფიქრი ეს არის სინამდვილეში. ხოლო ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ სულსა ჩემსა შევავედრებ ხელსა, დამთავრდა მე, რა მნიშვნელობა,
მოგდაუგე. ეს არის ურწმუნოს დათქვამი. თანამედროვე სიტყვის თავისუფლებასა და დემოკრატიას და არჩევანს თუ ვიტყვით, ყველა ადამიანს აქვს უფლება, კაცო, უნდა ცხონდეს, უნდა არ ცხონდეს, მისი უფლებაა. სხვათა შორის ღმერთთვაც ეს უფლება დაგვიტოვა, თავისუფალი ნება. კი არ გვაძალებს, რომ მის ხელს შევავედრო ჩვენი სული. საშუალებას გვაძლევს. ანუ ვისაც უნდა იზბრუნდება 64-ში. ეგრევე ის ყველა კი არა, რადგან ქრისტე მოკდა ჯვარზე და ნუ გეშინია. ქრისტე მოკდა ჯვარზე, ახლა ძირითადად პროტესტანტები ამბობენ, წვენა იქონია და მოორჩა დამთავრდა. საქმის გარეშე პრინციპში თუ გისურვებს წვენა სრულყოფილია, საქმეს თანძდებს იმას. ესე იგი, როცა ჩვენ ვამბობთ მართლმადიდებლები, რომ წვენა და საქმე ორივე აუცილებელია, ზუსტად ეს არის. და ხელთა შენთა შევედრებ სულსა ჩემსა, ეს არის სურვილი ნატრა ვედრება მორწმუნისა. ეს მაგალითი მოგცა იესო. ეს ვიტყვი ახიდე მონათლა და ეს ფრაზა და მონათლა დავაკავშირებ ერთმანეთთან. ქრისტეს მონათლა ჭირდებოდა? ხო არ ჭირდებოდა? მოინათლა რატო? მაგალითი მოგცა მორჩილებისა, საეკლესიო მორჩილებისა. და ეს ფრაზა რო არ ეთქვა, ხელთა შენთა შევედრებ სულსა ჩემსა, საწავიდოდა მისი სული. მამის გარეშე დარჩებოდა? აუ სათუ ამბობს. ჩვენ დაგვიტოვა, კი, მადლობა მაგისტრის. ჩვენ დაგვიტოვა ეს. ჩვენთვის მოინათლე და ეს სიტყვა ჩვენთვის თქვა. ჩვენთვის გააკეთეს ყველაფერი, ჩვენთვის. ასე რომ მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის და მადლობა თქვენ მოსმენისთვის.